რას წარმოიდგენს თქვენი გონება, როდესაც მოტოციკლეტზე ვიწყებ საუბარს? ალბათ მის ფერს, დიზაინს, სისწრაფეს და ხმას. მოტოციკლეტები გარდა კლასიფიკაციის, დიზაინის და სისწრაფისა, ხმითაც ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან და ყიდვისას, კონკრეტული მოდელის არჩევისას, ბაიკის ძრავის ხმას ბევრი ანიჭებს დიდ მნიშვნელობას. არსებობს უამრავი მოსაზრება ბაიკებსა და მათ ჟღერადობაზე. ზოგს მოსწონს შემაწუხებლად ხმა მაღალი ბაიკები, ზოგისთვის ეს უხეში ხმა ძალასთან ან სისწრაფესთან ასოცირდება. იპოვით რაიდერებსაც, რომლებსაც მაყუჩი უბრალოდ მოხსნილი აქვთ, რომ მოტოციკლეტმა რაც შეიძლება მეტად შეაწუხოს მძღოლის და გარშემოყოფებით. არსებობს მოსაზრება, რომ ხმა მაღალი ბაიკი უფრო კარგად შემჩნევადია გზაზე და ავტომობილების მძღოლებში მეტ ყურადღებას იწვევს. მაგალითად, loud pipes save lives, რომელსაც მეც ვეთანხმები. ნახანი არსებობს და წლიდან წლამდე ვითარდება მოტოციკლების მაყუჩების ინდუსტრია. ნახავთ ყველანაირი ფორმის, ზომის, ბრენდის ჟღერადობის მაყუჩს. მათი ფასი, როგორც წესი, რამოდენიმე ასეულ დოლარს შეადგენს და სხვადასხვა ბაიკზე სხვადასხვანაირი შედეგს იძლევა სიხმამაღლისა და ტემბრის კუთხით. თქვენ წარმოიდგინეთ, ხშირად ნახავთ რაიდერებს არამარტო საქართველოში მინიმალური ეკიპირებით, ძირითადად მხოლოდ ჩაპკუტით, მაგრამ $500-იანი მაყუჩით. თუმცა ეს მძღოლის გადასაწყვეტია და კლავიატურიდან ურავის ვესვრით. მაგრამ არის აიმე ნეგატიური ამ ყველაფერში. დღევანდელ ეპიზოდში გაგიზიარებთ ჩემს აზრსა და სხვადასხვა მასალას, რასაც ხმა მაღალი ბაიკების თაობაზე ინტერნეტში იპოვით. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ მოსაზრება, რომ ხმა მაღალი ბაიკი ავტომობილის მძღოლს უფრო მარტივად აგებინებს მისი გზაზე ყოფნის შესახებ, ნამდვილად სწორია. ალბათ ბევრს გონია შემთხვევა, როდესაც ავტომობილის მართვისას აშკარად გრძნობთ, რომ რაღაც დიდი და სწრაფი გიახლოვდებათ და ამავდროულად ვერ ხვდებით ეს რომელი მხრიდან ხდება, სანამ სამივე სარკეში ჩახედვისას ერთ-ერთში აღმოაჩენთ ბაიკს. შემდეგ იწყებთ იმაზე ფიქს, როგორ უნდა აიცილოთ თავიდან მასთან შეჯახების საფრთხე და იმის მაგივრად, რომ გაატაროთ, უცნაურად იწყებთ აგეთიკით მოხვევას, რაც კიდევ უფრო აბნევს ბაიკის მძღოლს, თუმცა ეს ცალკე თემაა, რომელზეც ალბათ სხვა ვიდეოში ვისაუბრებთ და ვაღიარებ, რომ ეს მეც ბევრჯერ მიქნია, როგორც ავტომობილის, ასევე მოტოს მართვისას. და მაშინ რა არის ცუდი ხმამაღალ მოტოციკლეტებში, თუ ეს უსაფრთხოებისთვის არც თუ ისე ცუდი აზრია? მოტოციკლეტთა უმრავლესობა სალონიდან გამოყვანისას ქარხნული წარმოების მაყუჩით 80 დეციბელი სირგულიმ მერყეობს. აქვე გეტყვით, რომ დეციბელები ციხმამაღლე იზომება და არაქარხნული მაყუჩის დაყენებისას, რა თქმა უნდა, გააჩნია მოდელს, მაგრამ თქვენს ისედაც ხმაური ამ ბაიკს საშუალოდ 125 დეციბელი სიღმამაღლეს შეძენთ. დღის განმავლობაში საათობით 125 დეციბელის მოსმენა საფრთხეს უქმნის მძღოლის ჯამრთელობას, რაც წამლის რეკლამას ავიჭღერს, მაგრამ სამწუხაროდ ნამდვილად ასეა. ტინიტუსი, არ ვიცი თუ სწორად ვამბობ, მაგრამ მოსახლეობის 15-20%-ამდე ნაწილს აწუხებს ასაკის მატებასთან ერთად და ამ დროს პაციენტს ყურში გამუდმებული რეკვის, ტკაცუნის ან შიშინის ხმა ჩაესმის. ერთ-ერთი გამოწვევი მიზეზი კი ხმამაღალი ბგერებია. აი რატომ წერს თქვენი მობილური ყურსასმენებში ხმის მომატებისას, რომ ეს შესაძლოა საფრთხის შემცველი იყოს თქვენი სმენისათვის. თუმცა, რა თქმა უნდა, მეც ოკეის ვაჭერ ხოლმე და ყოველთვის მაინც ბოლომდე უწევ ხმას. ხმამაღალი ბგერების ინტენსიური მოსმენა იწვევს კორტიზოლის, ადრენალინისა და ნორადრენალინის დონის მატებას, დიდი ხნის ზემოქმედებით შესაძლოა გამოიწვიოს სისხლის წნევის მატება და გულის დაავადებები. პერმანენტული სტრესი ხმამაღალი მექანიზმებისგან, როგორიცაა მოტოციკლეტის ან ავტომობილის ძრავის, სამშენებლო დანადგარების და ასე შემდეგ ხმაური, ამცირებს ტესტოსტერონის დონეს და იწვევს ფსიქოსოციალურ დისფუნქციას. ასე რომ ყოველთვის უმჯობესია თავი შეიკავოთ მოტოციკლეტზე ახალი მაყუჩის დაყენებისგანო. გვირჩევს ონლაინ გამოცემა onlymyhealth.org. მოიცა, ანუ რა გამოდის, ამდენი ხნის განმავლობაში ვიყვარეთ მოტოციკლეტები და ახლა უნდა გადავიყვაროთ? რა თქმა უნდა, არა. პირველ რიგში ეს ყველაფერი ეხება შემთხვევებს, როდესაც დაუშვებელი სიხმამაღლის ბგერები დღის განმავლობაში მძღოლს საათზე მეტხანს ისმის. გარდა ამისა, კარგი ჩაფკუტი დაკეტილი საქარემინის პირობებში ითვალისწინებს ამ ყველაფერს და ნაწილობრივ მაინც ბლოკავს ძრავის ყველაზე ბინძურ სიხშირეებს. არსებობს პასიური ხმის დამხშობები, რომელთა ყურში გაკეთებითაც ბაიკის ხმაური არ შეგაწუხებთ, თუმცა ამავდროულად ვერ გაიგებთ გზაზე მოძრავი სხვა სატრანსპორტო საშუალებების ხმას, რაც არც თუ ისე კარგი აზრია. ასევე მცირე კუბატურის მქონე და ელექტრონული მოტოციკლები გამოსცემენ ძალიან დაბალ ან თითქმის უმნიშვნელო ხმას. იგივე შეგვიძლია ვთქვათ სკუტერებსა და პატარა ძრავის მქონე მოპედებს. ჩემი აზრით, ქარხნულ მაყუჩიანი ორცილინდრიანი ბაიკებით შეგიძლიათ მშვიდად გაერთოთ, პრობლემას კი წარმოადგენს შედარებით დიდძრავიანი მოტოციკლეტები. საუბარია სტრიტ და სპორტ ბაიკებზე 600 ან უფრო დიდი კუბატურის მქონე ძრავებზე, ჩოპერებზე და ასე შემდეგ. 4 ცილინდრი და მაღალი კუბატურა და თან ეს ყველაფერი მაყუჩის გარეშე. ირადად მე მიტარებია და გეტყვით, რომ რაც ცოტა ხნის წინ მოგიყევით, ნამდვილად მართალია. და რა თქმა უნდა, ამ ეპიზოდის გაკეთების იდეა არ მომივიდოდა, ირადად რომ არ გამომეცა და ის სიამონება, რასაც უმაყუჩო ბაიკი ქვია.
ასევე პირადი გამოცდილებით გეტყვით, რომ გვიან ღამით სახლში დაბრუნებისას რაც არ უნდა ეცადოთ, რომ დაბალი ბრუნით იგორაოთ და მძინარი ხალხი არ გააღვიძოთ ბაიკის პარკირებისას, თქვენი მეზობლები მხოლოდ ყველაფერს საუკეთესოს გისურვებენ. მაგრამ საქართველოში მოქმედი კანონი აუდიო დამინდვრებასთან დაკავშირებით ჯერჯერობით მხოლოდ ფურცელზე მოქმედებს, შესაბამისად შენი ნამუსის ფარგლებში არ დაგავიწყდეთ უსაფრთხოება უპირველეს ყოვლისა, მშვიდობიან და სასიამოვნო გადაადგილებას გისურვებთ და გემშვიდობებით შემდეგ ეპიზოდამდე. Thank you.